მე გადავწურე ენგურიას, ეხქვია დოკუმენტურ ფილმს, რომელსაც თბილისის მე17 საერთაშორისო კინოფესტივალზე უჩვენებენ. რა ხოდა სწორედ ამ ფილმზე სასაუბრო, თავად რეჟისორი გვეწვია, ანონა ბუკია, გთხოვთ სტუდიაში. მადლობთ, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. გამარჯობა. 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 დაბრუნდით. მოდი მაყურებელიც თავიდანვე ჩავაყენოთ საქმის კურსში. ვისაუბროთ უშუალოდ ფილმის შესახებ, რას მოგვითხრობს ფილმი, რას ნახავს მაყურებელი. რა ისტორიას. გამარჯობა კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ თქვენთან სტუდიაში. მივესალმები თქვენს მაყურებელს. ეს არის ფილმი გოგოზე, რომელიც გადაწყვეტს ომის დასრულებიდან 24 წლის შემდეგ წავიდეს და იპოვოს თავისი სახლი იმისთვის, რომ თავის ცხოვრებაში დაასრულოს რაღაც ეტაპი და გამუდმებული ასეთი დაუსრულებელი პროცესი სახლის ძიების. იმისთვის რომ გადაკვეთოს საზღვარი, უნდა გაიაროს პრინციპში ძალიან ბევრი პუნქტი და ეს საზღვარი არის ბუნებრივი საზღვარი მდინარე ენგურის სახით და არის საზღვარი ენგურის ხიდის სახით, რომელიც არის გამყოფი ოკუპირებულ ტერიტორიასა და არაოკუპირებულ ზონას შორის. ეს გოგო ვარ მე, რამდენიმე წელი. ხო, ცოტა პერიოდი ესე გამოვიდა. ცოტა მოურიოდ ადრე უფრო ჩემს ოჯახზე და ჩემთან ერთად სხვა ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრობენ აფხაზეთში, სხვადასხვა ქალაქში. ჩვენ პრინციპში ერთიან გვაერთიანებს დევნილი სტატუსი, მაგრამ მოცემულობა ყოველდღიური ომის გვაქვს სხვადასხვა გვარი. იმათ, ვინც არის სოხუმიდან და იმათ, ვინც არის გალიდან. გალის მოსახლეობისთვის ეს არის ყოველდღიური ომი, რომელიც გადაკვეთაში გამოიხატება საზღვრის არალეგალურად და ლეგალურად, ნაწილობრივ ლეგალურად. და იმათვის, ვინც სოხუმიდან არის ან უფრო შორს არაოკუპირებული ტერიტორიიდან დაშორებულ ქალაქებში, იმათვის ეს ომი უფრო სხვა ხასიათისაა. ასევე არის საზღვრის არალეგალურ გადაკვეთაზე, მაშინ როდესაც ამ საზღვარს იცავენ რუსი ჯარისკაცები და მთელ სამ ყოველდღიურ ომზე, რომელიც აქვთ ადამიანებს, რომლებიც არიან დევნილები აფხაზეთიდან. ძალიან საინტერესო შინაარსი აქვს, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა თქვა შენი აზრის მოსმენა, თქვა რა გახდა წინაპირობა, როგორ შენი მოტივაცია რა იყო ამ ფილმზე. გეტყვი, მუშაობდი სხვა ფილმზე. ესეთი შინაარსი აქვს, რა ეს რო არ თქვა ესეთ. ხო, სხვა ფილმზე მუშაობდი, სხვა ან რეზიდენციაზეც ვიყავდი და ვავითარებდი ამ ფილმის პროექტს, რომელიც არის ნეკროლოგებზე. და ახალ ჩამოსული ვიყავი, წავედით სვანეთში და ჩემთან ერთად იყო ჩემი კოლეგა, რომთან ერთად რაღაც პროექტზე მუშაობდი და ნახე რომ მივიდა ენგურის წყალთან, სათავე სვანეთიდან იღებს და რაღაცას ბუტბუტებს და ეს და რაღაც პერიოდი გაგრძელდა და ცოტა ხოს რომ მივედი, გავიგე რომ ელაპარაკებოდა რომ აი დამიფარე, დამიცავე, შენ ხარ ჩემი გადამჩენი და რაღაც ისე ძალიან ემოციური მომენტი იყო და მე რო ვკითხეთ ელზიკას, რომელიც ასევე აფხაზეთიდან არის, რომ აი რატო ჩაატარა ეს რიტუალი, თქვა რომ ის ერთ-ერთია, ვინც გადაცურვით ლახავს ამ საზღვარს. მაშინ კიდე სხვა გვარად ხდებოდა, ანუ რაც უფრო დრო გადის, მით უფრო იკეტება ეს გადასაპარი ადგილები და უფრო მცირდება რაოდენობა. და ეს რო თქვა, მივხვდი რომ რაღაცა არის ისეთი მომენტი, რაც არის სხვანაირი, გარდამტეხი, კიდევ უფრო რთული და იქნებ ახლა არის ზუსტად დრო, როდესაც რაღაც უნდა თქვა ამაზე, ამ თემაზე. მე ჩემს პროდიუსერთან ერთად დავიწყეთ ამაზე მსჯელობა, თინათინ ყაჯროშვილთან ერთად მსჯელობა და საუბარი და მისი რჩევაც და მხარდაჭერაც იყო, რომ იქნებ მართლა არის სწორი და იქნებ ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ ამაზე უფრო საფათ უნდა დავიწყოთ მუშაობა. ესე დავიწყეთ. ხო, თავიდან იყო ფოკუსი მეტწილად სხვა ქალებზე, რომლებიც ცურავენ მართლაც ამ ენგურს და პირველი სახელიც იყო ქალები, რომლებიც ცურავენ ენგურს სამუშაო, მაგრამ იმდენად ბევრი რამ შეიცვალა და მოხდა ამ პროცესში და ისეთი ადგილები, სადაც მართლა ხდებოდა გადაცურვა, გაქრა, ბოლოს მართლა ინგურზე გადასვლა უფრო გამოვიდა, ვიდრე გადაცურვა რეალურად ამ პრობლემის გამო. ეს ქალების ჩანან ამ ფილმში, მაგრამ ამ განვითარების პროცესში გამოჩნდა, რომ გარკვეული დამოკიდებულებების და მოვლენების გამო ესე მოვლენებმა წაგვიყვანა იმისკენ, რომ ფილმის გმირი გავხდი და მთხრობელი რაღაც ფასასით მე, მაგრამ თავიდან ესე განსაზღვრული არ იყო. ხო, ფილმს დოკუმენტური კადრები ახლავს, ძალიან ბევრი გმირი. ხა და ყვებიან თავის ისტორიებს, ემოციებს და მოკლედ გვიზიარებენ ამ რაღაც ძალიან რთულ პერიოდს. თუ შეიძლება 1-2 სიტყვით მოკლედ რომ გვიამბოთ გმირების შესახებ.
გმირები ასევე არიან არაჩვეულებრივი ოჯახი, თოდუების ოჯახი, რომლებიც ჩემთვის ეს არის ოჯახი, რომელიც არის მაგალითი და პრინციპში აჩვენებს ძალიან ბევრი ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებას. ანუ მათი მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ როგორ ცხოვრობენ დღეს სხვა ადამიანები, მათი ემოციური დამოკიდებულება, ხედავთ ახლა კადრებს, აი ეს არის ზუსტად ერთ-ერთი ადგილი, საიდანაც ხდება გადაკვეთა საწყურის არალეგალურად. ამ შემთხვევაში ანუ გზას სუფთა რაც იმას ნიშნავს, რომ ის ჯარისკაცები არ არიან და ხალხი გადარბის არაოკუპირებულიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ეს თხრილები არის გათხრილი რუსი სამხედროების მიერ, ეს გზა არის სამხედრო გზა და იმისთვის არის გათხრილი, რომ ხალხი შეფერხდეს გადაპარვის დროს. ეს არის ერთ-ერთი გადამყვანის თვალთა ხედვიდან დანახული ეს გადაპარვა, როდესაც ხალხი იქთან მხრიდან აქეთ გადმოდის არაოკუპირებულ ტერიტორიაზე გალიდან და რუსი სამხედროები როგორ იჭერენ მათ. არის გარკვეულრიგთან არის დაკავშირებული, ანუ ეს კადრებიც არის საფილმში. ეს პრინციპში ყველაფერი ჩვენი გადაღებულია, ანუ ძირითადად ძალიან ბევრი რამე მოხდა გადაღების პროცესში. იყო რამდენიმე დღე, როდესაც გადამღებ ჯგუფთან ერთად წავედით, მაგრამ ძალიან რთული არის ამ ტიპის ცოტა ექსტრემალური დოკუმენტურის გადაღების დროს იმუშაო გადამღებ ჯგუფთან ერთად. გარდა იმისა, რომ თქვა დობის ფაქტორის, რომ საზღვარზე ანუ აღებ მიცემობა აქტიურად ხდება, ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ შენ ამაზე ხარ კონცენტრირებული და არა ვთქვათ უფრო სხვა რაღაცებს. და ხელი შემშელი ფაქტორი ბევრია, მაგრამ იმიტომაც არის ეს პრინციპში ეს ვიზუალური ხარისხი ამ ფილმის, იმიტომაც არის ესეთი, რომ მოცემულობაც ესეთია. Ну, реально реалистурия гацილა. ხო, ან ძალიან ბევრი კამერა გამოვიყენეთ, ბევრი ტელეფონი, ძართული იყო ამის გამო მონტაჟი, მაგრამ თავი მე ვფიქრობ, რომ მაინც მივედით იმ შედეგამდე, ჩემი გუნდის დახმარებით, ამ სირთულეებს გადაჭრით, რაც რეალურად გვინდოდა. და გმირებზე რო თქვა ორი ციტყვა, ეს არის მერაბ თოდუას ოჯახი. მერაბ და ლალის ოჯახი, უფრო სწორედ მათი შვილები და მათი ყოველდღიური ყოფა ომის დამთავრების შემდეგ, რომ დღემდე თითოეული შვილისთვის იბრძვიან, რომ რაღაც შექმნან და ის როგორ იბრძვიან, თქვათ, მათი ბაბუა ბავშვების, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს და რომელსაც ძალიან ბევრი კარგად იცნობს, იმიტომ რომ აქტიური ადამიანია, როგორ ცხოვრობს და როგორ უმკლავდებიან იმ ოცემულობას, რომელსაც საზღვარზე გამუდმებით ქმნიან რუსი ჯარისკაცები. ესეთ სიმბოლურად გამოვიდა დაემთხვა ჩვენება და ახალი მოვლენა გალის ტერიტორიაზე. ჩვენი ყურადღება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მზადდება მაშინ, როდესაც რაღაცა ხდება, ან ვიღაც მოკვდება. ბოლო მოვლენას თუ გავახსენებთ, რაც ხურთში სხიძზე მოხდა. სხვა შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ერთადერთი თემა, რითაც ჩვენ საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი მდგომარეობა შეგვიძლია გავამყაროთ, ხო, გარდა ადამიანური ემოციური ფაქტორებისა. პრინციპში სხვა მეტი არც არაფერი არ გვაქვს. მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში აღარავის არ ახსოვს. თვით იმ ადამიანებსაც კი, ვინც ზუგდიდში ცხოვრობენ. ერთის მხრივ ბუნებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ ცხოვრება მიდის და თავად დევნილებიც აგრძელებენ ამ ცხოვრებას, ხო, მუდმივად 24 წლის წინანდელ ამბავზე, ესე არ ახარ. მაგრამ მეორეს მხრივ სახელმწიფო და სხვა ადამიანები, რომ ესეთ გულგრილები გახდნენ, რაღაც თვალსაზრისით ძალიან ისეთია, ცოტა დამამცირებელი, ცოტა გულის ტკივილი მოსდევს და ასე შემდეგ. 4 წლის იყავით, როდესაც სახლის დატოვება მოგიწიათ და 24 წლის შემდეგ ჩახვედით. ჩვენ ემოციურ ფაქტორებზე არ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია და ვისაუბროთ იმაზე, რომ ხშირად ვრცელდება ფოტოები, თუ როგორია დღეს სოხუმი, რაღაც დრონით ბოლოს პერიოდში გადაღებული ვიდეო მახსენდება მე ხო. შენ რა დაგხვდა იქ, როგორია დღეს სოხუმი? ხო, მე რაც გადავიღე, მე ვერ ვიტყოდი, რომ ვიდეო თვალსაზრისით ეს ისეთი, თქო, ხო, განსაკუთრებული ღირებულების მატარებელი, იმიტომ რომ მე პრინციპში წავედი ჩემი თავისთვის, ჩემს თავში რაღაც ისტორიის დასასრულებლად, რომ ეს სახლი მენახა. და რაც მოახერხე რომ გადამეღო, ეს არის ის, რაც მე მაქვს. ბევრნაირი, არ ვიცი, ესე ერთი იმით ვერ იტყვი, ანუ სახლის ნახვას კიდე თავის რაღაც თანდები ისინი აქ, ბევრი ახალი ეტაპი დაიწყო. მე მეგონა, რომ ეს ეტაპი დამთავრდებოდა სახლის ძიების და რაღაცა გაჩნდებოდა, როცა შეხედავდი მას ვიზუალურად რაღაც შენობა დგას, ვეფიქრებდი, აი მქონია ეს სახლი და ესეც რაღაცა მუდმივად მაძიებელი არა ვარ და მომთაბარე. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ესე არ მოხდა, უფრო სწორედ მოხდა სხვანაირად, იმიტომ რომ რეალურად განცდა და მეუფლა ის, რაც პირველი იყო, რომ ეს სახლი
ან მე არ მომინდა ამ სახლის იმ გზით დაბრუნება, რა გზითაც ისამართვეს, იმიტომ რომ ეს შექმნიდა რაღაც დაუსრულებელ წრეს და ყველა ზუსტად იგივე ემოციურ მდგომარეობას ჩავარდებოდა, რაშიც მე ჩამაგდეს განსასრულიდან, ვიღაცერმა გაცნობიერებლად, ვიღაცერმა გაუცნობიერებლად. Амито айс вткват рагаца заладобреве гзит ам сахлис вегацисвис тартмева да чемтвис укан мигеба ар момента мит упро эс сахли арари марто вткват рандомиме сартулиани шенова эс сахли ари эмоциуни мдгомареоба квала чеми оджахис цевтан ертади мезоблебтан ертад винц эс сахши цхоле винц шекмна чеми 4 цлиани могонеба амито рагацнаяд эс этапе эсе дасрулда упро хуманур мдгомареобаши гадамеқвана сва адамянетан мимартебаши тумца бевре ахали сафикрали гаачина ახლა ვარ ჩართული პროექტში, სადაც აფხაზ ახალგაზრდებთან ერთად მუშაობ და ქართველებთან ერთად დოკუმენტურ, საერთო დოკუმენტურ ფილმზე და პრინციპში მაშინ მომეცა საშუალება გამეზიარებინა ეს ჩემი დამოკიდებულება მათთვის. და ამ პროექტის მერე როგორია სოხუმი, ცოტა სხვაგვარად პასუხობ, ანუ ის მოცემულობა, რაც დღეს სოხუმშია და აფხაზეთში მარტივი არ არის არც იმ ადამიანებისთვის, არც იმ აფხაზებისთვის, ვინც ახლა იქ ცხოვრობენ. ამიტომ ადამიანური თვალსაზრისით ძალიან რთული. ფილმი გასაგებია ია საუბრობთ ფილმზე, მაგრამ შენ გაქვს კიდე ერთი პროექტი, რომელიც ამავე იდეას უკავშირდება, ანუ ინტერნეტში, ანუ კომპიუტერულ თამაშად გადაქცევა. ამ პროექტს რა, ასე ვთქვათ, გზავნილი აქვს და რა დატვირთვა აქვს? ამ პრინციპში ის რომ ეს პროექტი ყოფილიყო ტრანსმედია, ისე ვიქითკენ მიდის, რომ ეს თემა ადამიანებს, ესე ვთქვათ, ძალიან ახლოს მივიტანოთ ადამიანების სახეებამდე და ყურებამდე. სხვადასხვა ფორმებით. ხო, სხვადასხვა ფორმით. ორი ფორმა არის, ერთი არის ინსტალაცია, რომელიც მაკეტზე მუშაობ უკვე და რომელიც ასევე იქნება გზავნილი, რომ ამ ქვეყანაში არის 10000-ობით დევნილი, რომელსაც აქვს რომელთაც გვაქვს გარკვეული ტიპის სინდრომები და ეს ძალიან რთულია ამ პირობებში ქვეყნის აშენება, მაგრამ ეს ხალხი ის ხალხია, ვინც უნდა შეამჩნიო. და თამაშის გზავნილი იქნება იგივე, რომ რუსეთს ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და ამ ფაქტორის გამო მიუხედავად იმისა, რომ ბევრ რაღაცას ვახერხებთ, მაინც ჩვენი ქვეყანა არის ძალიან ხშირად ტრავმირებული. ეს ვიდეო გეიმიც ამ სტილით იქნება, ეს არის ეგრეთ წოდებული სერიოზული გეიმი, რაც არის თამაში, რაც არის დაფუძნებული რეალურ ისტორიაზე. განვითარების ძალიან ადრეულ ეტაპზე, რაც გულისხმობს, რომ ჩემთვის ეს ახალი გამოწვევა და გამოცდილება და ამიტომ გარკვეული ტიპის, ანუ ჰაკათონებზე, ჰაკათონებში მონაწილეობ და ვამუშავებ, ანუ გმირები, ეს რაღაც კონკრეტული იდენტიფიკაცია რო იყოს და ასე შემდეგ. ხო, საინტერესოა, იმიტომ რომ ბევრი კონფლიქტი, მაგალითად სერბეთის მაგალითზე მე მინახავს, ბევრი კომპიუტერული თამაში ასევე რეალურ კონფლიქტებზე, რეალურ ისტორიებზე აქვს აგებული და ეს ერთგვარი ახალი ჟანრი წამოვიდა კომპიუტერული თამაშებში. კი, serious game, რასაც ქვია, ეს ზუსტად ის ჟანრი, რომელსაც ახლა პასუხობს ლაიფციგის ფესტივალზე იყო ჰაკათონი და იქ ვიყავი გუნდის წევრი, რომელიც მუშაობდა რამდენიმე პროექტში, ვიყავი ჩართული გარდა ჩემი პროექტისა და ეს გუნდი მუშაობდა კოლუმბიის თემაზე და არის რეგიონი მათთვის კავკასია, ესე ქვია, და ამ რეგიონში ამ მიმდინარე მოვლენებზე და ზუსტად ესე თქვა, მიქსი არის დოკუმენტური რეალობის და ვირტუალური რეალობის. ძალიან დიდი მადლობა და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. და დავასრულოთ მაყურებელს მიმართ დაინტერესდა და დარწმუნებული ვარ დაინტერესდა ფილმით, შეუძლია იხილოს თბილისის მე-17 საერთაშორისო 3 დეკემბერს ოსაზე კინოთეატრში ამირანი. რომელსაც ალბათ დისკუსიაც მოყვება და საუბარი მოყვება იმ რეალობაზე, რომელიც როგორც ჩვენ თქვით, რამე არ მოხდა არ ჩანს, მაგრამ რეალურად არსებობს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ შენ, შენ პროექტს და შენ ფილმს, ასე ვთქვა, შემდეგ საფესტივალო ცხოვრების გაგრძელების გზას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შენ კი ახლა შეგვიძლია ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან.